Falschblatt! Ata no müze kese morisi oli kapela lusmana shvi. Regula. Regula. Kilo satori odas. Kilo. Kilo satori vez dreo odas. Da znae sa. Kire. Ну, да, ти ти, а надо да. Ну, сам скапал. Ну, и халики, я. Лохи, да, лохи. Кем же ольдер гамок не бады, я сам ольдер. А? Ты еще ли, а? Как из этого спать? ყველას მინდა დღევანდელი ბედნიერი დღე მოგილოცოთ. ეს არის ჩვენი დაბადების დღე, შეერაღებული ძალების დაბადების დღე. 22 წელი შეგვისრულდა ყველას. მე რა თქმა უნდა არ შემიძლია არ გავიხსენო ყველა ის ვაჟკაცი, ვინც ამ წლების მანძილზე საკუთარი სიცოცხლე შეწირა ჩვენს ქვეყანას. მე მინდა ჩვენი ურყევი ერთგულება დაუდასტურო მათ ოჯახებს და ყველას, ვინც მათ დაგვიტოვეს მოსაფრთხილებლად და ასევე მინდა ვთქვა, რომ თითოეული ჩვენთაგანი სიამაყით გავაგრძელებთ და ღირსეულად იმ გზას, რაც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს, რომ შევქმნათ ძლიერი დამოუკიდებელი სახელმწიფო ძლიერი არმიით და სწორედ დღევანდელი დღე ამ ბრიგადაში, როდესაც ამდენ ვაჟკაცს ვხედავ, ამდენ ქალბატონს ვხედავ, ვისაც გული აქვს ანთებული ქვეყნის სიყვარულისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ მისიას ერთობლივად მივახწევთ. მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მიულოცო მთელ საქართველოს, ქვეყნის ძლიერება დგას თქვენზე, ჯარზე. ასე რომ მე, როგორც თავდაცვის მინისტრი, იცოდეთ, რომ ვიქნები ერთი რიგითი ჯარისკაცი თქვენს გვერდით. ღმერთი ფარავდეს საქართველოს, ღმერთი ფარავდეს შეერაღებულ ძალებს. გილოცავთ ყველას.